Medis განვითარება და საარჩევნო პროცესების გაშუქების ახალი მიდგომები ამ თემაზე ბათუმში კონფერენცია მიმდინარეობს. უსკოს, ცესკოსა და ევროსაბჭოს წარმომადგენლები ჟურნალისტებს ელექტრონული საპილოტი არჩევნების შედეგებზე ესაუბრებიან. განიხილება ისეთი საკითხები, როგორიცაა სოციალური მედიისა და ციფრული ტექნოლოგიების ზეგავლენა არჩევნების სანდოობაზე. საუბარი ეხება საარჩევნო პროცესების დროს მედია გარემოს გაუმჯობესების შესაძლებლობებსაც. Ეს უმაღლესი საარჩევნო კომისია ევროპის საბჭოსა და ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან ერთად მასპინძლობს რეგიონული მედიის წარმომადგენლებს, სადაც განხილული იქნება ტექნოლოგიებით ჩასატარებელი არჩევნები და საქართველოში არსებული სოციალური და მედია გარემო. Რატომ მედია? იმიტომ რომ არჩევნების პროცესში, არჩევნების სანდოობისა და მისი სწორად გაშუქების პროცესში სწორედ მედიას განსაკუთრებული როლი ენიჭება და ინფორმირებული არჩევნები არის საწინდარი საქართველოში არჩევნების სანდოების. 2024-ის ქვეყანა ჩაატარებს ტექნოლოგიურ არჩევნებს და სწორედ საარჩევნო ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით ეს ტექნოლოგიური სიახლე შეეხება 90%-ამდე ამ მომრჩეველს და აქედან გამომდინარე არის ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი საქმე წინ და ჩვენ ვიგვაჩნია რომ მედია საშუალებები არიან ჩვენი მოკავშირეები იმ თვალსაზრისით რომ რაც შეიძლება მეტი ამ მომრჩეველი იყოს ინფორმირებული რეალურად რა პროცედურები როგორ იცვლება. ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით რომ ყველაზე მთავარი საარჩევნო პროცესში გახლავთ ამ მომრჩეველი და ამ მომრჩეველმა ზუსტად უნდა იცოდეს როგორ და რანაირად აკეთებს ის არჩევანს.